სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო მთავრობას ახალგორელი ექიმების მიმართ პრეტენზიები აქვს. თვითაღიარებული პრეზიდენტი დღეს რაიონში ჩავიდა და დე-ფაქტო პრემიერტან და ჯანდაცვის მინისტრთან ერთად ადგილობრივი საავადმყოფო დაათვალიერა. დე-ფაქტო მმართველებს არ მოსწონთ, რომ ახალგორელი მედიკოსები პარალელურად წეროვნის დევნილთა დასახლებაშიც მუშაობენ და ფიქრობენ, რომ ისინი ახალგორში მხოლოდ ხელფასის ასაღებად ჩადიან. ექიმები კი ამ უკმაყოფილებას უსაფუძვლოდ მიიჩნევენ. დღევანდელი შეხვედრის შესახებ მეცხრე აქვს შეხვედრის ერთ-ერთმა მონაწილემ ექიმმა ეთერ ჩერტკოევამ მიაწოდა ინფორმაცია. კონიჯანოვი ფიქრობ იმიტომ ჩამოვიდა ის მთავრობის წარმომადგენლები რომ ჩამოდიოდნენ. იმას ხომ დაათვალიერეს საავადმყოფო და პოლიკლინიკა რომელიც უნდა აშენდეს ახალი არა ესეა გეგმაში. და ალბათ ეგ ჩამოყვა მაგას. ისინი ჟურნალისტები ახლდათ იმდენი პიროვნებები იყვნენ რომ დაჟე ჩვენ უფრო მუშორედით ვიყავით ისინი დადიოდნენ და ძალიან სწრაფად შემოიარეს.